ჩემ საყვარელ პატარა მეგობრებს, ანდრია, ნინია და ანასტასია ფაჩულიებს მივესალმები შორეული ლაპლანდიიდან. ჩემო ბავშვებო, მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი, რომ იცოდეთ რამდენი რამე გავიგე თქვენს შესახებ. ანდრია, უკვე იმხელა ბიჭი ხარ, მალე სკოლაში წახვალ. რომ იცოდე წინ რამდენი ჯადოსნური თავგადასავალი გელის? ისე ვამაყობ შენით, აუცილებლად ბეჯითად იმეცადინე. ხომ იცი, ეს მნიშვნელოვანია, რომ შენი დასახული მიზნები აისრულო. თან წერა-კითხვა უკვე გისწავლია. რა მაგარია! მინდა მადლობა გადაგიხადო, ასე კარგად რომ აწესრიგებ შენს ნივთებს. ჩემი ელფებისთვის ნამდვილად სამაგალითო ბიჭი ხარ. ფეხბურთი რომ ძალიან გიყვარს, ისიც გავიგე. ჭადრაკსაც რა მაგრად თამაშობ. ისე მიხარებ გულს. შენს დაიკოებზე, ნინიაზე და ანასტასიაზე ყოველთვის იზრუნე. ხომ იცი, ისინი შენი საუკეთესო მეგობრები არიან. ყოველთვის გაუზიარე მათ შენი სათამაშოები, ეს ჩემთვის ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. ყოველთვის უნდა მოესიყვარულოთ და მოეფეროთ ერთმანეთს. თანაც ერთად თამაში გაცილებით სახალისოა ჩემო ძვირფასებო. ნინია, ჩემო საყვარელო გოგო, უკვე 4 წლის ხარ, ბაღში დადიხარ. იქ იმდენი თანატოლი მეგობარი შეიძინე, ყველაფერს ისე ყოჩაღად ართმევ თავს. ზღაპრების და ლექსების კითხვა თურმე ძალიან გიყვარს. იქნებ ერთხელ ჩემზეც ისწავლო რაიმე ლექსი რა. აი უზომოდ გამიხარებ გულს. ძილის წინ აღარ იტირო, კარგი? ხომ იცი, ძილი მნიშვნელოვანია, უფრო ენერგიული რომ იყო. ამიტომ ღამე კარგად გამოიძინე, რომ ბაღში მეტად გაერთო. სადილიც კარგად მიირთვი, უფრო გონიერი და სხარტი გოგო რომ იყო. ანდრია და ნინია, გავიგეთ ცეკვა საოცრად გამოგდით, მაგრამ აღარ დადიხართ. ისე მეწყინა. მე და ელფები ძალიან ძალიან გულშემატკივრობთ. კარგი იქნება თუ ისევ შეხვალთ. ანასტასია, ჩემო ტკბილო ნაბოლარა გოგო. მალე 3 წლის გახდები. ოხ, რამხელა გოგო ხარ? ელფებმა ისიც მითხრეს, ხანდახან ბაღში წასვლას აპროტესტებ. არა და იქ იცი როგორ გელოდებიან შენი თანატოლი მეგობრები? ერთი სული აქვთ, როდის გნახავენ. არ დაიზარო, კარგი, ბაღში ძალიან გაერთობი. მადლობა, რომ ასე ზრუნავ თოჯინებზე და ყოველთვის ალაგებ შენ სათამაშოებს. ხომ იცი ეს ჩემთვის როგორი მნიშვნელოვანია? დედას ყოველთვის უნდა დაეხმარო საოჯახო საქმეებში. ჩემო ძვირფასებო, თქვენც ჩემსავით ძალიან გვყვარებიათ ტკბილეული. რომ იცოდეთ, ჩემი ელფები როგორ მებუზღუნებიან ტკბილეულზე. ბავშვებო, ეს ხომ ჩვენი ჯანმრთელობისთვის ასეთი საზიანოა. ამიტომ დაუჯეროთ ელფებს და მშობლებს, კარგით? ერთად ვეცადოთ, რომ უფრო ნაკლებად მივირთვათ. თქვენ ხომ ჩემთვის სამაგალითოები ხართ, ამიტომ ჯერა ერთად აუცილებლად შევძლებთ. უზომოდ ტკბილი და თბილი ბავშვები ხართ. ვიცი, რასაც გულით მოინდომებთ, ყველაფერი გამოგივათ. ყოველთვის იზრუნეთ თქვენ საყვარელ ადამიანებზე, განსაკუთრებით თქვენს მშობლებზე. იყავით მუდამ კეთილები და სიყვარულით სავსე ბავშვები. მე და ელფებმა მთელი გულით შეგირჩიეთ საჩუქრები. იმედია ძალიან გაგახარეთ. გახსოვდეთ, ძალიან მიყვარხართ. ახლა კი ჩემო ანდრია, ნინია და ანასტასია დაგემშვიდობებით და იცოდეთ გელოდებით მომავალ წელს. თქვენი სანტა!.